ჩვენ მოვდივართ თქვენთან. დედაქალაქი და 11 რეგიონი ადგილობრივ თვითმმართველობას ირჩევს. ჩვენ მოვდივართ თქვენთან. ერთად მივაწვდინოთ ხმამათ, ვინც პასუხისგებლობას იღებს ჩვენს ხვალინდელ დღეს. რაკანას ხალხმა პირდებიან. მოვითხოვოთ პასუხები და შევაფასოთ, რამდენად რეალურია დაპირებები. და თავი მახსოვს სამახსოვს აღარ ყოფილა. ენანება ყველა ხედი რომ შევაკეთებ და არაფერი არ გამოდის. ვინდა რომ გაგცენ პასუხი ამ კითხვებზე. პროცესებს მართავთ ჩვენ. ჩვენ ვწყვეტ ვისვანდოთ საკუთარი მომავალი. იქნება, იქნება, როდის იქნება? ეს დღე რომ დადგება ალბათ ჩემზე მედვიერი კაცი არავინ არ იქნება. კვირაში სამჯერ 21 საათზე პირდაპირი ეთერი. საქართველოს 12 ქალაქიდან. კანდიდატები ამორჩევლის და ერთმანეთის პირისპირ. ავირჩიოთ. ეს ჩვენი უფლება და მოვალეობაა.